ლია ახლა ქალაქის ცენტრში მცირე საოჯახო ყავის ჯიხურისკენ მიემართება. ეს კი ჩარლია, ოჯახის ერთგული მეგობარი. ლია ამ გზას ყოველდღე გადის, თუმცა ყავის სახელად მიშიკო გაყიდვის მიღმა დგას ისტორია, რომელიც მიშიკოს ბავშვობიდან იწყება. უფრო სწორად იწყება დიაგნოზით ცერებრული დამბლის შესახებ. დაბადების 25 დღეს ლიამ თავად გააცნობიერა ბავშვის ეს მდგომარეობა. Აქ თავად იმიტომ ვამბობთ, რომ მსგავსი ინფორმაცია მას ექიმებისგან არ შეუტყვია. დავუბრუნდეთ ისევ მიშიკოს. დღეს მიშიკო 25 წლისაა, მისი ძირითადი საქმიანობაც და შემოსავალიც ხელოვნების სფეროსთანაა დაკავშირებული. ეს კი ოთარია, პატარა ოჯახის კიდევ ერთი წევრი. ძირითადად ვარ მუსიკით დაკავებული და ჩემი ერთადერთი შემოსავალი არის დღევანდელ დღეს მარტო მუსიკა. ქორწილებში ცხელი ვარ. Ვერკან ანუ ნათესაობაში პანდემიის გამო გაჩერებული ვარ ჯერჯერობით რა ალბათ გაზაფხულიდან ისე ვაღდგება ექიმები ამბობენ რომ ამ ბავშვს ნონკუნალობ თუ არაფერი აზრი არ აქვს ამ ბავშვიდან და კუნალობასთან და ჩემმა მაინც არ შეეშვე რა ბოლომდე მიმკუნალე და ამდენად დავდეხე რა სახელმწიფო და მუნიციპალურ დონეზე მხარდამჭერი სერვისების არსებობა გადამწყვეტია ოჯახების დიდ ნაწილს მცირედი ცვლილებების მისაღწევად უკანასკნელი ფინანსური რესურსების გაღება უხდებათ. გარდა ამისა, ფიზიკური რეაბილიტაციის მიღმა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივ ცხოვრებაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა აქტიური მონაწილეობა. მათი დამოუკიდებლობის ხარისხის გაზრდაზე ზრუნვა. აი 25 წლის წინ დიდათ არ იყო ეს განვითარებული ეს სერვისები, ეხლა უფრო მეტია. გქონდა ჩვენი დანაზოგი გონება, სულ კერძოდ მოყავდა ფიზიოთერაპევტი, აი ეს მასაჟი, ელექტროფორეზები, ყველაფერი თუ კი რამ შეიძლებოდა ამ დაავადების ირგვლივ, ჩვენ ყველაფერს კერძოდ ვაკეთებდით ჩვენით. ბავშვს, რომელსაც ნაწინასწარმეტყველები ჰქონდა მედიცინიდან გამომდინარე, რომ იცოცხლებდა, მაგრამ იქნებოდა უმოქმედო. მაგრამ თქვენ ნახეთ, როგორი მოქმედია, უდიდესი აქტივისტია. თავის ეძებს, თავის სამსახურს, თავის წარმატებას, თავის მომავალს. მუსიკასთან სიახლოვე არა მხოლოდ მიშიკოს, არამედ მთელი ოჯახის გარკვეული რიტუალია. ინტონაციების მისამღერისა და კულმინაციური მომენტების შერჩევაც ყოველთვის ერთობლივად მიმდინარეობს. დასწავლისა და ათვისებისთვის მიშიკოს ზეპირსიტყვიერი ფორმა ყველაზე უფრო მეტად უადვილდება. მოსმენა მისთვის განვითარების საუკეთესო გზაა. კარგია, მაკტონალობაზე დარჩი. ხანგრძლივი დაუღალავი ბრძოლის პარალელურად რა თქმა უნდა არსებობს სურვილები, რომლებიც მოტივაციის შემართების და სიცოცხლის ჟინის უმთავრესი წყაროა. ლიას და მიშიკოს სურვილები ასეთია. ოპერაცია ის გასაკეთებელი მაგრამ და მეორე მინდა რომ რამე პროფესიული განათლება მივიღო, ანუ ზეპირსიტყვიერების. ერთადერთი ჩემი მიზანი არის რომ ინსტიტუტში მოხვდე, ადრესულ ნერვიულობდე. სკოლაში დავამთავრე 12 კლასი, სულ ნერვიულობდი, გამნისტილი ამას სხვა ბავშვებს ხედავდი, სულ ემოციაზე ვდგებოდი, სულ ნერვიულობდი, რატო ასე ვარ, რატო პროფესიული განათლება არ მომხმარდი, სულ ნერვიულობდი, ეხლაც ნერვიულობ დღემდე. პირველი სურვილი ყოველთვის არის ჩემი და ჩემი მეუღლის, რომ მიშიკო იყოს ბედნიერი. მიშიკო იყოს დამოუკიდებელი მეტად, მიშიკო იყოს წარმატებული. და იყოს ისეთი მიშიკო, ისეთი ბუნებით, სიკეთით სავსე, როგორიც დღემდეა. უკეთილშობილესი ადამიანი ჩამოყალიბდა მისგან და მინდა რომ ბოლომდე, სიცოცხლის ბოლომდე გააყვეს მისი კეთილი თვისება და ბუნება. და მეორე, რა თქმა უნდა, ამას ხომ ხელშეწყობა უნდა. აი მეორე სურვილი, რადგანაც მე ავირჩიეს გზა ავის ბიზნესი, ასე ვთქვათ, ბიზნესი დავარქვათ თუ რა დავარქვათ, არ ვიცი. მინდა რომ გავფართოვდე. მინდა რომ დიდი
მასშტაბით გავიდეს ეს საქმიანობა, რადგანაც არასოდეს არ გეგმავდი რომ ვიქნებოდი ამ სფეროში. Მაგრამ რადგანაც აქ წამიყვანა ცხოვრების დინებამ, მინდა რომ ეს უფრო გავალამაზო, უფრო გავაფართოვო და ეს ყველაფერი ისევ მოტრიალდეს და ჩავდო მიშიკოს წარმატებაში. Მიშიკო, ლია, ოთარი და ჩარლი. Პატარა ოჯახი დიდი მიღწევებითა და კიდევ უფრო დიდი ბრძოლებით. Ასე შეიძლება მათი ცხოვრების დახასიათება. Ოჯახი, რომელიც მუდმივად გზაშია, მუდმივად მოძრაობს, მუდმივად მიდის წინ უკეთესი ცხოვრების იმედითა და მოლოდინით. ხანდახან ბიზნესი მხოლოდ ბიზნესი არაა. Ეს სწორედ ის შემთხვევაა.